მიმინო, მიდი შენ დაუძახე, უთხარ. ხო, შლაგბაუმით. ხო, გამგეობამ შეშა მოგვიტანა და ხო, კარგი გააღებ. ხო, კაია კაცი ეს გააღებ. ლამრო, მაშინ შენ იყავი და მე მოვიტან მაშინ, ვეტყვი. იყოს ერთი აი. ზემოდან უნდა იმას გარჩენა. ხო, მე მას კაცო და იმას ვიძამ. მოვალ. ზურაო, ისე იმანდაც აა, ხო, გამარჯობა. რა არა გვიშავ. აბა ერთ ჯერ შევიდეთ ხო ისე? აქედან მარცხენა. ისევ იქ უნდა დავდოთ. გაზზე, ხო, იქ ისე ზედა მხრიდან. აა ბიჭო, იმაში ანუ კაცი უკან კაცებს. აბა გამარჯობა. გამარჯობა. აბა ჩვენ ეხლა აი ხო აქ ავყრით? ხო, რა ვქნა, აბა ო, აბა მანქანა როგორ გამოვიყვანოთ აქამდე? რა ვიცი, წინაზეც. ხო, წინაზე მე მოვიტანე და იქ დავყარეთ. არა, აქაც დაყარეს. იყო აქაც, მაშინ ხელი არ მოაწერია იმას. შეიძლება სხვა იყოს კიდე და მე რო ვიყავი მაშინ. ეგ უკანა მხრით უნდა შემოვიდეს, ხო? ხო, შეიძლება, რა ვიცი, შემოდის მანქანა იმით. უკანა მხრით შემოდი, უკანა. მე ხო გაგით შემოვიდე. აი ეგ აქაც შევიდე, აი ხო. აუ ეს წამოწეულია. ვისი იქნება იმისია კაცო. ხო. ლამრო, ხო, ისა. პირადობა ვიცი, ზეპირად ვიცი, ხო. აბა მიდი გამოვუშვით. 18. ესე იგი 18. ხო. 18 0 0 0 0 104. დიახ. ხო, აქ ის აწერია მისამართი. რა მისამართი? 197 100 არას მოიტანოთ ხო. არა, ჯერ ვიუთითეთ მისამართი. ყველაფერს ვიუთითებ თუ მეთქვი 18 0 0 104 22 95. 22 95. 95. ახლა მისამართი მითხარი. აღმაშენებლის, დ აღმაშენებლის დ აღმაშენებლის ა ღ მა შ ნ ბ ლის, ხო, მცხოვრები მან აღმაშენებლის გამზირი, გამზ გამ გამზირი 197 197 100 მიმდებარეთ. 197 100 მიმდებარეთ, აში არის ეს იმაში. 100 მიმდებარეთ. ხო, დიახ. მ ე ა ე დ. ეხლა ლამარა ლამარა ფოფხაძე. ლამარა ფოფხა მიმღები. ძე. მე შეცდომით დავწერე. ხო, აქ წარმომადგენის, ხო. მთელი დღეა დავდივარ და მე რწმუნებული ვარ, რომ შვილი ვარ. ვიცი, კაცო, ხო. ის არ შემოდის? 18 101. აუ, აქ მანქანა გადის. გასასვლელია მოდის მაგ. გავა არა უშავს ახლა ის გაატარებ. ესე იგი დ ზღვის გამგილი 197 10 მიმდებარე. 197 10 მიმდებარე შენობა არის. შენობას მიუთითებ, ამან შენობა. შენობა. მიმდებარე შენობა. ესე იგი, აქ ვწერთ ლევანი ელისაშვილი. ლევან არა, ეს ცოტა არის ესა, ბევრი არ არის. ხო, არა, აქ აწყობ ეს. მესამე მხრივ მოქალაქე ლამარა. არა, აქეთ მაინც არ დადის მაშინები ახლა. ვიწროა და ხო, არა, აქეთ არა, ეს აქეთაა ესა. დაბლა გააწყობ. ლამარა ფოფხაძე. კარგი, სხვა რა არის? ვსე, მეტი არაფერი, ეს დავწერეთ ლამარა ფოფხაძე, მე აქ ვარ, ლე ელისაშვილი. და ეხლა მოქალაქე მინდა აქანა. მოაწერ. მოდი ლამრო, მოდი მოაწერო. შენ ვერ გამოიყურებით. არა, მძიმედ იყო ეს ვიცი, მაგრამ გრიპი ქონდა. ამას ამოუცხადები რომ რა. ხო, არა, წესო, დაბლა, დაბლა, დაბლა. არა უშავს, ეგ. ცუდად იყო, ცუდად ეგეთი რაღაცეები არ შეიძლება. გრიპი ქონდა, რო სისხლი. ეგ არაფერი, მთავარია. არა, ახლა გამოვიდა მძიმედ, იმიტომ რომ ექიმი ყავს ამას თავისი კარგი ექიმი ყავს, ხო. პირადი კარგი ექიმი ყავს. ესე იგი, მოიცა ეხლავე. აა. ლამრო. დავიწყე. უკითხე ხო, მაგრამ მერე ისაა მოსასვლელი მის წინ. ამას რო არაფერი ეთქვა, ის ჯერ იგონე. ხო. მე ჯერ ის რომ მეგონა, მე ესენი არის. არა, ის იყო რა ქვია. ერთი ისი იყო. ერთი აგვარი მომეცი სად. ხო დამოდებარი არა. იყოს კაცო. მე მგონი всё. всё, ისე ჩამოიკრება უკვე. ხო. აი იმაზეა, კაია, ქუჩის ზომები. კი, მიშ მე ვიყავი ცნობიერი. კარგია, მოდით ესე ცოტა გამოიქციეთ აქეთ. გამო, გამო. ეს კაი შეშა არის რა, ეს თითქოს იწובה ესეთებია რა. დუშბა ხო აქ და. ხო, ისე კი არის. არა, შეშას მამიტანებენ ახლა 70 კაცი უნდა დავატანოთ რამდენი. აი აქ ცხოვრობენ, აქ მე კი უკვე მე შოკებით. ეს აქ ცხოვრობს ხო? ხო. მიმდებარეს არ უკან, რა ვიცი, ბაღს აშენებენო რა ვიცი. ესა? ხო, ვითომ ბაღი მართლა ახლა იყო მართლა. всё, კაია. ხო, დიდხანს იმას უძამს ეს იმას. ეს რა, იცი რომ ცადე. აი მე ადრე მოქონდა დიდ კრიტიკობდე დაუჩეხავი იყო ხო ახლა ესე იყო და ზოგი კორძი ქონდა და იყო ძალიან რთული იყო ის რა თქმა უნდა. მე ხო ახლა ხო აი ეს საჩემი ხო, ეხლა ჩვენი გვიგაგვიშვებს. იქ მივალ იქ აგე ყავს. მშენებლობაზე ობიექტზე და ვერ რომ გამიღოთ. всё, კარგად რა, ოღონდ როგორ გავეჭარი და კარგი, მადლობთ რა. კარგად აბა ხალხო, ნო მე აი ჩვენ კარგით რა. მაშინაც საცუქით გამიშვით. ხო, აქაც შვილი დედა მყავს დაღუპული, სამხედრო იყო ომის მონაწილე და გმირი, მამაცი, პატრიოტი, მოსამსახურე იყო ხო და ხო და ეს დაგვიტოვა აქ 13-ში მთავრობამ შემოყვანა ბიძინა ვანიშვილმა, იმიტომ რომ იმან დაგვაზარალა იმ ნაციონალმა წაგვართვა ყველაფერი და მოგვიყვანა აქ და 16-ში მოკლეს. აქ ერთი სამი წელიც არ უცხოვრია. თქვენს მადლობა. მოკლეს ყველაფერი ჯანმრთელობა და კარგი. სამი წელი და რაღაც. რამდენი რამე ჩემი ცენტრალურში მოკლეს. შემდეგშიც ვნახავთ და იმედია კარგად უნდა იყოს. აბა ნახვამდის და დიდი მადლობა. დიდი მადლობა. თქვენც მადლობა, კარგი. გახარდებათ დიდი მადლობელი ვარ ძალიან. ნო, რაც შეუძლია ხო, კაია. გაიხარე გენაცვლო. კარგად აბა ნახვამდის. კარგი, მე ხო. ხო და ისა გავაღებიებ, ხო, იქ მივალ ობიექტზე. ხო, ისა იქნებ გააყო, ახლა გასვლას აპირებენ. ხო, უნდა გავიდეს იქ შლაგბაუმი. ხო, მადლობა. აღება უნდა. ხო, გააღეს რა. კარგი. ხო, ახლა რაღაცა ტელევიზორი. ხო, უთხარი და გააღებს კაცი. არა, ესენი გვარი იციან, ვერ ზღვისო. არა, არა, არა. მოდი ახლა ესე როგორ დავაწყოთ ჩვენ? აი ის ხმელები აქეთ გადმოვალაგე. იყოს, იყოს. ხმელები და მათ შეხვედრა რომ გაჩაღებთ. კიდევ ერთხელ ვთქვა იმის შესახებ, რომ საქართველოში არსებული ვითარების განმეორება შეუძლია. 6 საათი არის ზუსტად. 6 საათი. ხა. კაია, კაია, კაცო, კაი შეშა. ა, ესენი ჩემი ტანის შიგით. დამიწყვეტინება ერთი იყო, კაი სამშებია. კარგი. მომე. ვიცი რომ ეგ კარგად შეგიდება. არ გახსოვს. ხო. ამაზე არ ვაფარებთ თუ ასე იყოს. აბა ხო. აბა რა უნდა. გურამი წაიღებს, ხო? აბა ძიბამდე იხევა ახლა ეს. სირა რას იპარავს, ახლოს აღარ მეიბარა. მარჯვეა, მარჯვე. ესენი იქნება დასამტვრევი. ხო. ხო, ურო უნდა გამოვიტანო. ეს ხო გითხარი, სიგრძეში ძალიან არ იყო. ამ ხელაზე ფატი გვაქვს, რაც უნდა. ალბათ მაგე 8-ზე მოიტან, შეიძლება 8-ზე მოიტანოს. არ შეგიძლია ეს ესე რო გააკეთო კაცმა. შენ იქ ამას ვერ ხვდები თუ რა არის? აი ასე. აქაც უნაშვილება ჩაყარებს. ყველა თაღლითმა პოლიციამ რა გეიყარა თქვენ სად შეიძინეთ ამდენი ოხელი? სად იღრახეთ ესენი? სად რა ვთქვი, ასარჩევი რო ყოფილიყო, რამჯერა მე ვიგამთრებდა, მაგრამ უურჩევლად მომიტიანებს. გაბიჟებულია მთელი მთავრობა და ბიჭო, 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 ბიჭო. სიმონ, სია. ოი. რაო საყვარელო, რაო გემრიელო ბიჭო. იგივე ხალხია საკითხავს ეტოვა ქალაქი ეს არის ის, თუ რატომ ცდილობს აიძულოს ახლადარჩეული ხელისუფლებას რუსეთთან პირდაპირ გაპირისპირების ნატოს ან ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესების დასაძლიერებლად. მესამე ქვეყნების ევროკავშირში გაწევრიანება უნდა ეკუთვნებოდეს თანაბარ ურთიერთობებს, ერთმანეთის ღირსების პატივისცემას, სანქციების მუქარი, როგორც ზეწოლის ინსტრუმენტის გამოყენების გარეშე. საქართველოსთან დაკავშირებით ევროპარლამენტში დებატები უკვე დასრულებულია და ევროპელი დეპუტატები ამ საკითხთან დაკავშირებით დაახლოებით ერთ საათის განმავლობაში მსჯელობენ. მადლობა ქედიდან რაია შალვუა და კურიერის პირდაპირ ეთერში. კურიერის ინფორმაციით სალომე ზურაბიშვილი საფრანგეთში გაემგზავრა. ევროპარლამენტის სპიკერმა. ეს შეხვედრის გამო. პრეზიდენტის ადმინისტრაცია ჯერ ვიზიტის შესახებ ოფიციალური ინფორმაცია არ გაუხსენებია. შეხვედრები გაკეთდა მიმართულებებში. მე რაც ინფორმაციას გვაქვს, აპირებენ ევროპარლამენტის სხდომას სალომე ზურაბიშვილის მიმართულებით, ეხლა პატარა პენსიას უნდა შედგეს, რაც შეეხება გამოიყვნენ როგორც პრეზიდენტის და როგორც როგორც უნდა დაასრულოს მან საკუთარი კამპანია. რა თქმა უნდა, ასეთი მარტივი ასე ვთქვათ ფორმაციებით ვერ ეხება იმას, რომ მოახდენენ ტერიტორიის შენამოწმება და კონკრეტული ქვეყანაში მოვლენების განვითარებას. ნუ არის მარტივი პერფორმანსი, რომელსაც არა, შეშა მეიტანეს. ხელად რომ მოგზანა კახამ. მეიტანე პარკი ახლა ჩუვდათ ამას. რაც ხელი და გავატანე. რას აძლევ ამას? ხო, დღეს ბარბალობაა და? ხო. მივიდა და რა გინდა, რა პარკი მეიტანე პარკი ერთი. აქიდანაც გაატანე რაც აგ გვარი შენ საკარი ყველაფერი ყველაფერი კაია გურამ. ანუ მე რამე საკარი ნახე პარკი ახლა, დიდი პარკი. აი არის ერთი კომპლექტი. გამბრავენ გურამი. და ასურენ მაგრა. მაგრა ასურენ ესე მაგრა. და გაუცელები შევდე მოკრძალა, მაგრამ რაღაც დება დავარდაო წვარაო. მე ახალი დახურიცვას და ცნობენ მაგენი ხალხს. ლამრო, მანდარინი იყო რაღაცა. ყველაფერი იცოდა. იმიტომ რომ პროკურატურაზე უკავშირდა. მე ვიკეთებდი ლამრო, რას აძლევ ამ ადამიანს? მიდი ახლა ჩამიწყვე ისი რა. რასაც გეუბნები ირაკლი მეიტანე პარკი მეიტანე და ჩააწყვე ეს ბურკებია რაღაცებია საკნისა. შენ ჯიმი აჭამე იმ დათოს ესე მინახავ. მე არ გამახსოვს. ჩააწყვე ერთმანეთში ირაკლი. ეს რა არის? წაიღო იქ და მანდარინი იყო. ეს რა არის? ორი ცალი ბურკია. ბურკი ისე თუ რამე მანდარინი სად წავიდა რო იყო ხო აღარა. ბურკები კი არის ეგ გაყიდებული. არა, ვიცი, სად ეიღე ირაკლი ესინი მამეცი რა დღეიდები? რა ვიცი ლამრო, ეს ვაშლები გინდა მიეწა ვაშლი. მამეცი, ჩოუდერი ხო, რასაც გაცემ კაია გაცემ. ხო. მიდი კიდე. საეკლესიო დღესასწაული. ჩამეიღე კიდე მანა, რაც ხა კიდეა მამეცი ირაკლი. ეს მიდი, გაიყიდე. რა უნდა ჩამოვიყო ლამრო? ხო გეუბნება რა. თუ გინდა კარტოფილს ჩაუგდო სოდას. 1 კილო კარტოფილი იყოს, კაი. მოდი, მეიტანე. ადი, მეიტანე ახლა მაქვიჩი. მოდი ესე დასე ჩავ. მამიტანი აქა. მოვიდა. ამირები აქანა ახლა მამეცი პარკი. პარკში მაგაში თუ ახლა? პარკი მამე ჩავუწყობ კაცო. კაი, ჰა. მეცა ამაში არა, ამაში რო. ჰა, მიდი ჩავუწყობ. ხო, მაგაში არ. მე რო არ ვქნები, რავა იქნება გურამი ეს ვიცი შენ. უშენოდ ეგ არ ივარგებს, არა. ძალიან გაუჭირდება, ძალიან. ეს ახლა ჩემზეა მოჩვეული თვალა. ივარგებს, რა არ ივარგებს, მაგრამ ცოდვა. მანდარინი სადღაც მქონდა და არა. უი, ყურძენი ლამრო, ყურძენი. ხო. მეიტანენ მაგეც უცეთა ყველაფერი მე. მანდარინი არა დაკარგი? ხო, რა ცოტა იყო ეს. ყურძენი, აგე როგორია? აი ყურძენი მტევნები. ჰა, ესე ეს ყურძენი ლამრო დაუდი, ასე მტევნებით, მაგრამ დაისრისება და რა. ამაში არა, კაცო, კულეკი არ გაქვს. არ ვიცი ლამრო, სად მაქვს ეს კულოკები, რა ვიცი. არ იცი სად რა არის? აგერ არის, აგერ ბიჭო. რა, ეგ არა, ეგ ჭირდება, კაცო, მოდი აგერ ჩავუწყოთ ამას. რა აგერ? კულოკია, რა ვიცი. ხო, გახეული არ იყო. არა. არა. მომეცი აქ. აჰა. მე მომეცი. მალე ლამრო. მიდი ბიჭი მოსასლევი, ჰა. შენ კი არა, ქვეყანას ჩამყვები მე. მე ქვეყანას ვარ. ამაში ჩადი, ამაში. აქენმა ბიჭო განცადნენ რომ ჩამამხედენ ჩვენ შვილში ფული ერთი მამჩერებიან. შურიანი ხალხია, შური. დაავალენ იმ კაცს, გეიგე. შენ სახელი გიგე რომ შენ ისე სხელო და ჩვენ გადაგიხდითო. მაგენი ახლა არ ვქენი, მაგრამ რადგან აქ ბევრი იკნეკინენ და ამას დაჩემები იმას შევყაროყო ციხეში. ეგ და უნდა მოუტყნა მაგას. არ არის აქ იცი რომ რაში მარტივ ეგენი. აუ ის რომელზე მიდი, ვაძე. მიდი, შენ მალე. მალე ლამბრო, მალე თვითონ როგორც უნდა ისე მე ვერ. პარკი დაუჭირ და დანარჩენს თვითონ გაკეთებ. მოიცა მაგას სულ ყველას უწყობ. არა, ჩემთვისაც ვიტანებ ახლა მე ცოტა საბა. ხო, მინდა კარგი. ვაიმე. მალე დაუჩქარებ. მე კი მე ვიტოვებ. ხო. აჰა. რა გისასურჯენ იცი 16 ლარი. მართლა? აბა, ერე უსურჯენი. ეს. ო, კაი ყურძენია. ახლა მე რა ვიტყვი, ზუსტად გავჩივდი. გაჩივდი? აბა, მომცა ვიღაც უნდა იყო და ჩიკმების ის მქონდა, ანთებანი, აბა. ისა გურამი ის შეშებზე იქ არის მაგიპარავს ჰა? იპარავენო ეს გურამის მიაქო შეშაო ჩვენ რომ მოგვიტანეს ახლა. იმან მოგვიტანა გამგეობამ. მერმა და მოდი მეტ მეტ გავიყიდე მე არის და ხო. იძახიან და მე რას იძახ ვერ არაფერი წაიღო შეშა რამე. მე? ქუთაისელს არა, აძლევს არა, მე მგონი. რაღაცა იქ მაღლა რო არის ბუხარია იმას. ის რა ჩაახდე მაგრამ რა. შენია ყველაფერი. ხო, მიეცე. მაიტა მიუტანო და მოვალ ეხლა. ხო, ჰა, წაიღე ესენი. ხო, მაიტა აქეთ კი ხო? ჰა. კამერებია დაყენებული. რა ახლა ის რა არის? ეს რა არის? კარტოფილია. არა, კარტოფილი ნახე, აბა ნახე, ნახე. კარტოფილი მოგვეცი. არა, არის და ეს რა არის ამაში? ხო, ნახე, ნახე. ესენი აგე რა, მოდი. მოდი კიდე წაიღე. ხო, რა გინდა, ეს ბადრიჯანიც მიგეცა შეძვავდა. აი არა. გურამი. კაი, მოხვალ კიდე. ახლა ეს მოვა 8-ზე ალბათ ლამბრო. 8 საათზე მოვა ალბათ. ეს მივაფარო ლამბრო თუ რა ვქნა? ახლა ჩვენ გავყინოთ, მაგრამ ეს მოიცა ეს მივაფარო ჟეშტი? ჯერ არა. ჯერ წავაფაროთ ეს და ჟეშტით მერე დავკარგოთ. კაი. ალბათ ის 8 საათზე დარეკავს, შეიძლება 8-ზე დარეკოს. იმანი. დათომ შეიძლება 8-ზე დარეკოს. კი, მაგრამ რაცა. ა? ასე სულ ყველამ ერთად რაფერ მეიტანა ეს ყველაფერი აღარ გიყიდია. გაზი გაქვს ხო შენ? ესე. ხო, მოდი. ხო. ეს კაი. ჩადი, ჩადი. გავჭერი და არ შემიჯამე. ეს რა კარტოფილია აი აქ, აი აქ. კარტოფილი ხო გამატანე. არა, ეს, ეს. არა, ეს ნაგაზია. აა, ხო. ესე იგი კარტოფილი მოგვიწევს. გამატარელ ეგრე შემოვიდე. ხო და ალბათ 8-ზე მოიწას ის შეშას. აბა რა ვიცი. მოიცა, ხო. ხო, მაგრამ ახლა ლამრო მაგე არ ინდობა შეშა არ მოგფაროს. რა ვიცი, მაგრამ მე მგონი. რაცა ეს შეშა რო დაინახა. მოვიდა. არა, რაც ვერ მეტი. ეხ, რა ვიცი ეს. ნახე იქნება რამე ბაღში. არაფერი არ არის, არაფერი. ისა ლამრო, გასაღები მომეცი უროს გამოვიტან. იქა ტელევიზორზე დეს ტევის მაგიდაზეა. მომეცი მიდი მომე გავაღორო. ურო გამოვიტანო. და მოიტანს ის მალე შეშას. ლა მალე ჩამოდი შენ კიდე. ლამრო ეს რა მიეცი? მარინადი, ხო მაწვენი და ეს. მომეცი გასაღები მომე, გასაღები. ტელევიზორზეა, მიდი მომეცი, უროს გამოვიტან, იმიტომ რომ მალე ახ მალე მომეცი, მიდი დროზე. რატო ყველაფერი დაძლებოდა. ხო, კაი, კაი. ნაჭამო ახალ-ახალი. რა ლაპარაკებს ეს კაცი გამაგო. ხო, კობახიძე არის. მომეცი, ურო ავიღო. აქ. და შენი პატრონი ვარ. ხო, დღეს ბარბალობა არის ხო და კაი იყო. ხო, ლობიანი არ მქონდა. ლამრო, შენი ტელეფონი მომეცი ერთი. თუ მე მაქვს, თუ სად არის ტელეფონი? ასე უნდა გეთქო რომ ტელეფონი მომე იქ არის, მე მგონი. მე კი არ უნდა უთხრა შენ მეიპარო გასვიდა. კაი, კაი. იმიტომ რომ შეიძლება მოიპაროს. რა ვიცი მე, არავის არ ვენდობი. ლაგრე მომეცი მიდი. ტელეფონი სად არის? კაი, ჩემი მომეცი, ჩემი, მიდი მომეცი ჩემი. გამორთე იქიდან, გამორთე მომეცი. მაგე ახლა იმიტომ რომ დაინახა შეშა, რა ვიცი, შეიძლება კი მოგპაროს. არა თუ არა. კაი, რა ვიცი ყველაფერი. ან ახლა ორივე გავშალოთ ისი. მომეცი, მიდი მომეცი. რა ვიცი, რას გაიგებ რა. რაცა შეშა რო დაინახა, მოვიდა. არა, მე მივიყვანე ეს რა. ხო, კაი, ჰა, წაიღე, მიდი. მერია დაიწყო წუწკუნი. ფანჯარაში იდგა ეს როსტიაშვილი უფროსი დავანახე და გამოდი მოთხარ გამოგატანო პროდუქტი მეთქი. ჰა? ესე ნახე ერთი გადაგასული არის თუ არა, ხა? რა არის კაცო, რა დაგასულ? არ მცალია ლამრო, არ ვიცი რა არის მომეშვი. უი. ეს რა მოხდა? ლამრო, გადმოიყარა მთლიანად ეს შეშა და დამანებე რა თავი. რა გინდოდა მაგას? რა მინდოდა და დაიყარა რა. იყოს მეშოკეს რა ადებ პირდაპირ. არ უფრთხილდე არ უფრთხილდები და. იყოს ახ ბევრი თუ არ არის არაფერი უჭირს. ისი გამატარია. ცოტა არის გადმოიყარა. კაი ახლა. ვაიმე რა. კაი აბა, ეს ბარბალობა მოგილოცა ხო? ის იყიდე ლობიანი. ბარბალობა, მადლობ, გაიხარე, გაიხარე. ჯანმრთელობა. გაიხარე და რაღაცა ყური უძახო, მე აქ არაფერი არ უშავო ყური. ხო. აბა შენ ის რა თქვენ? ის ან თე უკვე? ხო. ადის და ყველაფერი შენ და ყველათ იყავ. გუშინდელ დღეს თუ დააკვირდით, საერთოდ სიტყვა აღარ ავსაუბრობ მოლაპარაკების ენაზე. ლავრო, სად არის ტელეფონი? შენი ტელეფონი სად წავიდა? რა ვიცი, შენ გეკავა მაგას და შენ დაგოდი. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება, რაც პრაქტიკულად გამორიცხული იყო, მაგრამ ამაზე ეს იქნება პირველი ნაპერწკალი და რა დანგრეულიყო ყველაფერი მას შეწიფებული და მოლაპარაკების გახსნაზე უარის თქმა. ეს უნდა ყოფილიყო მეორე მთავარი ნარატივი, რაზეც რაც მოაწყობდნენ და რაც მოახდენდნენ, ალბათ დღეს უკვე ხელის ღულზე დღეს. პრემიერი საზოგადოებას დისკუსიებს კიდევ ერთხელ სთავაზობს, საჯარო თუ არასაჯარო და ნებისმიერ ფორმატში შეთავაზება ძალაშია ყველა იმ გულსხვრევ ადამიანთან, ვისაც კითხვები აქვს. განცხადებს დღეს ბრიფინგზე ირაკლი კობახიძე. მართლა როდესაც ფანტაზიის გადამხდელი მაიდანი ჩავარდა, კიდევ ერთხელ ვთავაზობ ყველა გულსხვრევ ადამიანს, რომელსაც ჯერ კიდევ აქვს აქ ერთ არის კაც ნახე. საჯარო თუ არასაჯარო. მოიცადე, ამბიც უნდა დაურეკო. ეს ჩემი შეთავაზება რჩება რა ურეკავ, კაცო, რა დაანებე თავი. თუ მოდი, შენ რა სულ არ მოდი. თუ მე ვიდა ხო გაგაგებინე. ეს არის მათ შორის პირველ რიგში დაანებე თავი, კაცო, ნუ იცი რა წუჭრიგინე ამ ხალხს. ლიბერალიზმის დამარცხება და საზოგადოების გაერთიანება არის შესაძლებელი მხოლოდ ერთმანეთის მოსმენით, ცოცხალი დისკუსიით აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მინდა შევთავაზო ყველა გულსხვრევ ადამიანს, რომელსაც აქვს კითხვები, რომელსაც აქვს ხო. აა, რამდენ ხანში მოხვალთ? დაკავშირებით გამართეთ ნებისმიერ ფორმატში. აა, 10 საათზე? ხო, კაი. საერთო სახალხო რევოლუციაზე და მოქმედებების გააქტიურებაზე ისაუბრა დღეს მიხეილ სააკაშვილმა. ახლა არის გადამწყვეტი რევოლუციური მოქმედებების დრო, უნდა ვიჩქაროთ და ვიყოთ ფორმაში, მათ შორის 20 იანვრისთვის, განაცხადა ექს-პრეზიდენტმა. მისივე თქმით, ხელისუფლება 20 იანვრამდე შეეხდება სიტუაციის გადატვირთვას და თუ ვითარება დასტაბილურდა, შედეგი მძიმე იქნება. სააკაშვილმა განცხადებები სახელმწიფო საზღვრის უკანონო მაგრამ წესლების დარტყმაც რომ შეიძლება. წევა თქვენი ჯანმრთელობა. და მმართველ გუნდში, სადაც თქვეს, რომ 20 იანვრამდე ოპოზიციას დესტაბილიზაცია ურთიერთობას სხვა ივანიშვილი ის ხედებოდა იქიდან როსტიაშვილი, ის ზური. რა დღეშია ნეტა იცოდე. ხო, ეს შეშა რომ მოგვიტანეს. ხო, ხელად მოიტანა კალაძემ შეშა. გუშინ ვიყავით და დღეს. უნდა ვიყოთ ფორმაში, მათ შორის 20 იანვრის. ახლა ეს არის ყური. ის უკან. დედა კაცებს მეორეც არის ლამება თუ არა? მაგ აიღე კარტოფილი. ნახე რო საცხესია, აი დამასადე. ის არის პატარა. ხო. მოიცა თეთრი უნდა ტელეფონი. არა, აი კარტოფილი. მოდი, მოდი. აი, მაგაშია შეიძლება. აი ეს ხო ნახე. ხო, ეგ ნახე. ხო, ძალიან რა უნდა. არა, კაცო, თერმომეტრია. თერმომეტრია, ბიჭო, თერმომეტრი. არ არის, აი, აჰა. სიცხის საზონი. იქ ბატონო, რაც არის, აბა. რა მოდი შეიძლება მაგაში. არ არის. აი, არ არის. სად წავიდა, ახ არა. მე მეკითხები სად წავიდა არ არის თერმომეტრი. არ არის, ამაში არ არის. არც იქ არის. პარკები არ ჩანს, აქ არის პარკები. ესენი არ არის. აბა აქ ვნახე. კარტოფილიანში ხო არ ჩავიდა. აა, რომელ კარტოფილიანში? აი ამაში ხო არ არის? ამას არის. უი, აქ ყოფილი, აქ არის, აქ არის. აბა. აგერ არის, არ გატყდეს თუ არა მოგწამლავ რა. თერმომეტრი იძახი? ხო, რიტომ შემეშინდა? აბა რამე მაგას- ამას და რა ხო, უი კარტოფილთან ყოფილა. ხო არ არის ეგ ნატეხი? მე ვთქვი დანა ზაკარგია. დანა კი არა. შენ რა გითხრა? არა მე ეგრე. დანას რა აბა, აბა მაიცა გამისვი. დანა კი. მოდი. ხო, ეს ისინჯავს ხოლმე, გრიპი ქონდა და. ლაცხავს მე იცავენ მოვუთხარი ეგ ხო იცი კაი მოიგონიე ცუდი. კლავს აბა რა იდა. მიტო გამწარდი და გიძახე და გიძახე. მოგენე. აბა თერმომეტრ აძლევე გეგე მას. ხო. აბა კარგად იყავი ახლა კარგ. უი, კარტოფილთან ყოფილა. აბა გადულახია თავისი ყველას. აბა ოხ. დედა. მე რა გითხრა, შენმა მაწონებმა კარტოფილი ჩამაღრიე და რაღაცა ისიც მახსოვს. რა კაია რომ ნახე რა იყო დავისვენეთ ახლა. საშიში იგი სახლში. საშიში რამეა. მაგრამ ისე გასალახი ხარ. ნუ ისვრი ხარ, აი ჩემი იქნება კი რა გადაწვინდება ყველგან ეგ. ლამრო უპასუხე. ალო. ხო, შიშა მევიზანეთო და გააღეს შაბნო. აუ, კაცთან უნდა მივიდიო. ხო, მიდი ბოდიში მოუხადე. გაიცი ლაგზე გაიცი. 14 ნოემბრიდან ეხლა ჩაგეცვალა. ექალო რა მეცმება მაცხად დამანები თან? არა, უფრო ჩაიცვამ და რო იმაციზამ დროს დრო მიაქვს. უფრო გეივლი. რა არის ქალო ეს ჯოხი აიღე აქედან მომაშორე. გათლი, გარეთ დააგდე ბოთლი, რა ჯოხი, ჯოხი. ჯოხი. ხო. წავედიე მაგრამ. ახლა ამ კაცთან უნდა მივიდე გააღეთ. ოი, ოი, ოი. ისა ის გამიღე შლაგბაუმი შეგაწუხე ბოდიში. შეშა მოაქვთ და. გული. ა? რა შლაგბაუმი ერთხელ რო გაგიღე კაცო. არა, მოსული არის და ისა ხარ, მოვედი ახლა გაკეტილია ის და. ერთხელ ხო მოგიტანეს, კი მერეც მოგიტანეს? კიდევ ხო ახლა მოაქვთ და ამიტომ. შეგაწუხე ბოდიში, მაგრამ რა ვქნა. დგა იქა. ა? დგა უკვე. ხო, დგას. შეწუხდა კაცო ე კაცი რა მოგიტანეს კიდევ. ა? შეწუხდა და დგასო. რა იყო, მიტო გითხრა ღამე მოსვლა კიდე. რა ვიცი, მეიდან ეს თქვა რა. იქ არ ვთქვა. ეძინა კაცს. იყო რომ მას სპეციალურად ნომერი, რომელიც იმართება 40 წლიანი. მიტო არის კაცო ახლა მოტანა. გვიანია და. ხო, მოდი დამანებე რა. გამოდი ახლა დროზე გამოდი. იმათმა დღე მოიტანა რა. რა, როგორ აქვს? აა. ახლა უნდა ჩავადაგოთ ომლეტი. ნასიპი არ გინდათ? არა, ეს მომიტანა დღეს გამგეობამ და. მან მოგვიტანა მერიამ გამგეობამ. ხო,. ხო და კიდევ გვინდა დაამატოთ. მაგით. ხო და რომლის პირველ შევაწყოთ ხო ისე რო დავაწყოთ. ისე აქ შეიძლება ხო ვეტყვი აბა. მალე ლამ რო მალე გამოდი დრო. უსწრებს აქტიურ დროსა და თავს, რის შემდეგაც ნერვად ყოფნიდნენ ძარცვის დასკურის შესახებ. პრეზიდენტად ეგრეთ წოდებული ონლაინ გარიგების დროს. აა ის არ წამოსულა დათო. დებო. ისა ლამრო ისეო მაქვო და მეშოკი ჩავაწყო. ჩავაწყო მეშოკში. თუ არ ჩავაწყო, თუ ისე დავყარო. ჩავაწყო. მეშოკში უნდა და ეგ, იმიტომ რომ ის არის. აიღებენ ის დამართლებს მოდიან და ილაგებენ. ვინ ილაგებს იმას? ვის მიერ? ხო. აი და მეშოკი. ჩაგილაგებ კაცო აი. ხო, ა? მეც მოგცემ იქ, აბა რა ვიცი. ხო, კაი შესაძი. ახლა ის არის ვერ მოგვიტანა იმან გამგეობამ. ეგ კორპუსი კი აგიშენეთ შე. არა, რა ვიცი, ბაღს აშენებენ. ა? ბაღს აშენებენო და ამხელა ბაღი რა ვიცი. პარასკევს ის იყო მერი და მოსული და ველაპარაკე და ორშაბათს მოდიო იქ მერიაში მე მეთქვი ვიყავ დავწერე გუშლაც და დღეს შეშა მოგვიტანეს. და ის არის ახლა დაჭერილია. ის აქო დიდხანს რო წყვა აქო და რა ხო? კარგიაო, დიდხანს აქო ის დღეს სხვა შეშა არის. ის შეშა კი ეგ პრობლემა არის. აი შეშა არის ხო და იყო იქით ერთი ორი წელი, ორი წლის წინ სამი წელი ორჯერ მოგვიტანეს. ხო, რა ქნა, დაუჭრელი მოგვიტანეს, დაუჩეხავ ის დავაწყდეთ, მერე მოგვიტანეს მაღლა, ხო და მე არ შემიძლია კაცო ის ფეხი მაჭეშებს ხო და ავარია ის რომ მერე კორძი ქონდა ზოგს ის არის ბევრი მოგვიტანეს დაუჩეხავ ხო და ეს დაჩეხილები ცოტა მოაქვს, იმიტომ რომ მუშაობა უნდა ის უნდა რა ეს არის რა ვერ ურჩევნიათ ბევრი მოგიტანენ დაუჩეხავი და დაჩეხილში მოგიტანებენ ცოტა. შრომა უნდა იმის. სად უნდა მიიტანო? აი აქ მე. შიგნით? აგერა. მე და თავს აღარ მოყვა. ხო, არ უნდა არ უნდა. პირდაპირ. აქ დავაწყო? ხო, მიაყვანე. ერთ წუთი. სხვაგანაც მიგავს, ხო შეშა თუ არა? ხო. სხვაგანაც, აა. ბევრი შეშა. ხედავ თუ მოვიმტევ შეშა მოგინახე. ხო, კაია. ხო, ეს ხო შეშა. ცივა ყინვები ახ წინა არის გამოცხადებული. ზამთარი. ახლა ორი თვე კიდევ წინ არის და ეს ამას იმიტომ გადაწყვიტე რომ დავამატებო და არ მომარაგებულად ხო. ხო, აი ესე მხმელები რა არის ახლა? ხმელია ჩვენ ვყიდულობდით აქაც ის რო არის სადგურზე ხო და აქ ის, მაგრამ სულ სრველი ჭყალი იყო. ხო, ეს მშრალია ხო. ხო, რადგან ახლოში იყო ყიდი, აი კაცი ათლარად ყიდს და წყალი იყო. ისე ქონდა მოსაცივი რომ ალარად ყიდე, მაგრამ ის ათი გახადა ხო. ხო და წყალი გავიდა მერე ეს ხმელები ვნახე სადღაც. ესე იგი ეს ორი მეშოკია ხო. რამდენი გითხრა მან ბებომ მგონი 10-ო ხო? ხო. შენ რას აკეთებ? რას ექნი? რა ვქნა ახლა ვარ აქ ამას ყველაფერს ხო უნდა. რაც უნდა რაღაცა ხო უნდა გააკეთო. რა ვქნა, ამ საქმეზე დავდივარ, ამ საქმეზე ვარ. მკრები მყავს, ცუდი ხალხია ხა ძალიან. ვინა? ცუდი ხალხია, ცუდი ძალიან მტვრად განწყობილი ხალხია. მაგას რა და შურთ და მივიდნენ არ მიმისცეს, მაგრამ მივედი მე რომ გმირთან. ერთ მე აქ დირექტორი იყო ადრე ბაღი იყო და იცაო მოგიწყვეტ შეხვედრა, მე ვუთხარი მე უგულავაც მყავს ნახული ნარმანია ახა კალაძეც და სულ ყველა მერები მე ყველა ვნახე და ის ნაციონალური ოქრები იყვნენ კაცო და ამან ადგა ხარ რა გვექშაბათს და ისინი დავწერენ კაცო ხელას მოგიტანა მე მეორე დღეს სადღაც იყო ახ საქმეზე ის მერი და აჰა. ე კალაძეს ვხვდები ხო? ხო, აბა ქუდით დავდიოდი აქ მუშთაეთში იყო 2017. მერე შეშაგი არა, უთხარი რა სახლი მამეცით. არა, ბინას აქ არ შეიძლება მე. სადო? ამათ უნდათ აქ ის ამათ სასამართლო ქონდა ამ კორპუსს ეს არ ეკუთვნის. მერე? ხო და უნდათ რომ აქ რამენაირად წახვიდე, სასამართლო არის მოგებული და იმას ვინც წააგო სასამართლო, იმას უნდა რომ წახვიდე. და მერე დაქცინებენ ისაო წავიდნენ გავაგდეთო და რა ვიცი. არ შეიძლება სასამართლო როცა არის ჩატარებული. არა, ვინ მოქცეს? ხო და სასამართლომ რაო მე? სასამართლომ რაო და კი ვარ აქა 12 წელი ხდება ახლა 2025 წლის იმას ვუთხარი თვითონ კალაძეს 2025 წლის მე ვუთხარი 21 კი 21 იანვარს ხდება 12 წელი. ის არის სამოქალაქოთი დაუკმაყოფილი ადმინისტრაციული მარჯვენი მფლობელობაში არის ხო და ამ ნაშრომის მიტოვება არ შეიძლება იმის განათების ბოძიდან განათების ბოძი არ რო იგებს სასამართლოს იმის დატოვება არ შეიძლება. და ახლა ცდილობენ ისინი რამენაირად მოგვაშორესო კალაძეს ვუთხარი. ხო და რას მომაშორებს საბუთები მაქვს მე კაცო რა. აქ ორი სასამართლოა ჩატარებული. ხო და რას გეუბნებიან? უზენაესი იყო და ის იყო კანონი შესული გადაწყვეტილება სამოქალაქო და აი ახლა ის ვინც წააგო სასამართლო იმან დაიწყო რაღაცეები. ხო და ვინ წააგო, ვინ არის? იურისტი, ყოფილი პოლიციელი. რა უნდა? აქ ქონდა ყალბის საკუთრება ამ კორპუსისი და თვითონ ეს კორპუსს ეკუთვნოდა და დამაქცია მერე მისი ხალხი და დაიწყეს ლანძღვა მაცხოვრები ახლა გაჭირვებულად ცხოვრობ შეურაცხყოფების მოყენება ხო და რას არ ლაპარაკობენ ჩვენზე და რა როგორ შეიძლება ასეთნაირ მდგომარეობაში რამე. და უნდათ რამე იქნება რომ წავიდნენ, იქნება რამეო ისეთ, მაგრამ ვერაფერს ვერ ახერხებენ. ის კონსტიტუციით გვიცავს ის მარჯვენიერი მფლობელობა რომ აქვს სამოქალაქო დაკმაყოფილება. ეს მერიის მიწა არის მუნიციპალიტეტის უკანა მხარე ხო და ეს ნეიტრალურია გზა და ისე. ხო და გამოცემული არის როგორც კონსტიტუციის საკუთრება არის დაცული, ისეა ესეც სასამართლო აქტები. 82 მუხლით არის დაცული, მეორე პუნქტით, მერიას აქვს მოწერილი აქვს წერილი, ხო. ეგ მუხლები და ისინი ყველაფერი. აბა რა ვისწავლე რა დამჭირდა რა ვქნა. ხო. საკუთრება 21 მუხლით არის. ხო, იყოს და მერე გადავაფარეთ რა. გადააფარებია რა, ნორმალურად უნდა 10 წელი. ახლა 10 წელი რო გახდება, ის მფლობელობა არის. საერთოდ თოთარ და მე ვუთხარი იმას, რო ვუთხარი კალაძეს, მე ვუთხარი სასამართლოების შედეგად ვარ, მე ვუთხარი 10 წელით, იმიტომ რომ იქაც გამოსახლება უნდა რა დაობდა ფარზე და ხო და დავკმაყოფილდი მე და ვეღარ გამომასახლა. 5-6 წელიწადში გამოგასახლებდა მე. სასამართლოს პროცესებში 10 წელი კი არ ვიქნებოდი აქ და 12 წელი. რაზე დავაჩაგრიო ვინმეს თავი კაცო? არა არ დაგჩაგრა ვინმე უნდა. დედა აქ დამეღუპა. თბილისის ცენტრალურ სამამპრობელოში მომიკლეს. 2013-ში აქ მოგვიყვანა მთავრობამ ბიძინა ივანიშვილმა თავის დაცვით იყო. თუ სადმე რამე იქნება არარეგისტრირებული შეგიყვანთო და დაირეგისტრირებთო მოგეცემათო. ხო და ანზორი იყო მას ჩუბინიძე მაგისთისა და იმან მერე ადგა ხო და მერე მოგვიყვანეს აქ 13 წლის 2021 იანვარს და 2016 წლის 21 სექტემბერს მოკლეს იმას ცენტრალურ სამანტყოფოში ექსპერტიზა არ ჩაატარეს რამე საეჭვო ვითარებით სამანტყოფოში. პოლიტიკა იყო არ ვიცი თუ დაწერთ YouTube-ზე ნინო ფოფქაძის პრესკონფერენცია პოლიტიკაში გამოდიოდა ისე ხო და. იქ სანაია რო აი გადაცემა ღია ეთერი ქონდა იცით და ხო, ცნობადი პიროვნება იყო. ოცნებას მხარს უჭერდა. ხო და ეს ნაციონალებმა რომ დაგვაზარალა და წაგვართვა ყველაფერი. ხო და ეს გადაკიდებულები არიან ეს ნაციონალები კიდე მუშაობენ ასე. ვერ გვიტანენ ვერა და ცდილობენ რამენაირ რაღაცა და ეს შეგვავიწროვენ, მაგრამ რა არის ბებია? ცუდად არის? ცუდად არის რა ეს რა. აბა როგორ? ეგ. ახლა რა დავაწყვეტ ეს მაგრამ ცოტა იყოს რამ რომ მე გადავაფარებ და. ცოტა წამოვედია რომ იქით დააწო ეს. ერთი არა, გადმოვარდება ეს პირდაპირ. რა თუნდა ხანა ღელე ჩამოდის, იმიტომ მიდევს ისი. მაღალზე ის მაქვს შედობილი რა ქვია. რა გავაკეთე? არ იყოს ლამ რომ მერე მე იმას ვბიძა, მაგრამ არა, უნდა გააცდო ეგ რაც ცოტა წამოდია ისმენ შობი აქ. სად გამოდიო? აქ ხო მაგაში რა შეშა ირკები აქვს შეშებული. შეშა არის, აი შეშა არის. ასე. ხო, კაია ლამ რომ არის შეში. ხო, მაგრამ აქედან ახლა გადმოვარდებ. აქედან უნდა აუ. რამდენიმე შობია. ოთხი არის რა, ოთხია. ხო და ვერ მგონია აუ. წამოვედია, არა, კაი იყო. ლამ რო რაც ხერხდება ის არის რა უყოთ იყოს ხა. ახლა მეტნაირად ჰა? ფიცარი რომ მქონდეს სხვანაირად მე. ხო, დაბლინა. რა შეშა არის ეს თვილა? შერეული. ხმელია სულ. აი. შერეულ შეშა მეზარება. წყალი არ ექნება, წყალი. ხმელი შეშა არის, კაი შეშა. ხმელია. ხმელი. კაია ხმელი ხო არის. ეს ახლა ამით გასული იქნება განატურა ისე. რატო ვერ წამოვიდა, როგორ არის კაცი? ელაპარაკა. დათო, დათო. რა გინდა დათოს? არა, თქვენ ორი არ იყავით მაშინ ხომ მოხვედით, აა, სად წავიდა? შექმეთა არის სხვა და იქ აა, იქ არის დათო რა. მეორე მანქანა გვყავს. ნუ უკავ ბიჭო, ეს მე შობი, ეს. არა, უნდა ათებ და იყოს და ამას არა აქვს ისეთი შუქი რა. არა, იმ კაცის შეშა ჯობია, კაცო, ის რაღაც. არა, ირაკლი, ამაზე ნაკლები ისაია. ჰა? ის სველია აი, თუ წყალი. შერეულია ეს ახლა და გაწმენდებული იყო თუ არა. კაია რა, ცუდი არ ახლა რატო გავლანწოვდი რა. შეშა ახლა ჩვენი თუ არ გინდა მაშინ არ უნდა იყიდო. ხო. რაც აქვს კაცსა იმას ყიდე. ხო, თუ არ გინდა არ თუ არ გინდა არ იყიდე. ხო, რაც აქ დაგაძალა. აბა რა. ან გითხრა ხმელიაო. არა, არა, კაცო, არა, ესენი ახლა კარგად გატოვებენ კი, კი, კაცო. რომელია ერთი საათი? ეს ახლა ვისაც ადგილი აქვს. აუ, ეხ შეხედე ლამ რომ არ ჩერდება და აწვალებ ადამიანს. ხო, აი, კაია, ხო, იქიდან ურო გამოვიტანე, კაი ვქენე. ხო, რო არ გამომეტანა ურო. ო, ყინავს კაცო ისე რომ მინუსი. ხო. ისე ქურდებიც არიან. შევა? კი, შევა. ა? ო შევა კაცო რა. რა ვიცი ახლა ეს კი გვეყოფა რა ეს თქვენ მე მგონი თუ არა? ახლა ისინი ადგილი მოიტანს მონაწილეობა. მექნება კი. მე შეხედა რა ხო, ყველაფერს გაგიკეთებ, დაგეხმარები, თუ რა ვიცი ახლა ჯერ. ეს მიწა საინვესტიციოდ არის ექსპერტიზით დასკვნები გვაქვს შეფასებულია 26,000 დოლარი. აბა რომელი? კაცდარგებია კი ახლა ოღონდ რამდენ ბიჭებს, მაგრამ შარშან დარეკა იმაში მთავრობაში და ღარიბაშვილი ვერ ყველან იცის ვინ იყავი მოქალაქე დარეკა. ვინ არ არის, არ იცი. ვის რა? დედაჩემი სამხედრო იყო პრესკონფერენცია რო ქონდა მაშინ ლაპარაკობდა ომი სააკაშვილმა რო დაიწყო იქ ლაპარაკობს ინტერვიუს აძლევს. სააკაშვილმა დაიწყო? დაძინებულო ცხინვალსო რო დაწერი მაშინ აი YouTube-ში პრესკონფერენციაზე. ლაპარაკობდა ხო და ვინ დაზოგავდა მაგე სომხეთში იყო კიდე დედაჩემი და პუტინიდან წარმომადგენლები იყვნენ ხო და მოსკოვში ვარ მე დაბადებული და გადამეკიდა ეს სააკაშვილი კაცი და წაგვართვა სახლი კარი და სანამ აქ მოგვიყვანდა მთავრობა. სად ქონდათ სახლი? ვაკეში ცხოვრობდით მერე ზემევზე. ბუბა კიკაბიძე რო არის ეს რო იყო ის კაცი და გარდაცვლილია მომღერალი, იმის ნათესავი შეასახლა მერაბი კიკაბიძე. ქექევით არ შეგიძლია. ხო, მაგრამ ახლა აღარ ვიცი რამდენიმე შობია, მაგრამ ახლა რამდენი დარჩა? სამი. ხო. ორი გარდა და ერთი, ორი გარდა შეგვიძლია. უი უი. კი კაცი შეწუხდა ახლა ისე გვიანი არის რომელი ეს თუ 10 თუ 11 იქ მორიგია იქ აი ობიექტში რო არის ხო და ჩემი ძმა დასავლეთშია ხო რა აღებს ხოლმე მაგრამ ახლა არ პასუხობს ტელეფონს. ჩემი ძმა შეაწუხეს დედო ვეღარ მოდი ჩემი ძმა იციან რომ გაფანტულია ხო ოჯახს დახვდნენ დაუწყეს რაღაცეები იმას. ამას იყიდი მაგრამ არა. ხალხს უთხრეს ისაო არ მიეხმაროთო არ რაღაცა ცუდი ხალხი. სახურავი მქონდა რაღაც წყალი ჩამომდიოდა. რაში? წყალში, წყალში, ჭრავდა. ნუ შეიძლება დანესტილი. ეს ახლა გომბორის არის ხო ეს მნიშვნელა? კახეთის შეშა არის. და იმ კაცს დასავლეთიდან მოაქვს. ხარაგაულიდან მოაქვს, რა ვიცი ასე ამბობს. აქ რო ყიდით, სად გვიძებთ? ეს აი იმის კახეთის შეშა არა, იმისი ხარაგაული. წეპარკი რო იმის ბორჯომი ხარაგაული. მე ვის ველაპარაკე მე დათო. ხო, დათო რა. მოთხოვს რომ მე მგონი თოვლის რა ეს არ უნდა. შესასვლელი არ აქვს ნახევრად. ხო, პატარა აქვს ჩვენ ის ფეჩი აღარ გვაქვს. არა, შენ წეხან ხელი ფეჩი. ხელი ფეჩი არა, დათო რა იცი ამან მითხრა და რა. ჩაგიჩქია, რა ჩადი დამახინე, რა ჯობია მას საკუთარ ამას. არც ეგრე არ არის, ის გვაქვს ხელი ფეჩი გვაქვს. ხელი ფეჩი გვაქვს. არა, რა შარშან მქონდა დიდი ფეჩი. შარშანი. რა უნდა ვქონე? არა, ახლა ცხელი გვაქვს. უფრო ცხელდება აქ და დავადო ზევიდან. ხო, იყოს, მა იყოს. ხო. ესე იგი რომელი არის რა? უი 11-ის ის არის. ტელეფონი. ხო, ესე ირაკლი, ფეჩის რომელები არ არის ფეჩი. ესე იგი, ახლა ძალიან ჩემ პარია. არა, კაი შეშა არის. არა, ესე დამპარია, რაღაც სუნი შმორის სუნია. ეს აღმოსავლეთის ის არის დასავლეთი. ჰა? არა, მართლაც არის აღმოსავლეთი. ეს რა სინანე კახეთი აბა საიდან გომბორიდან არის ხო ეს? რამდენ რამ დამოგიყვანა ეს? ვიკოცი და უი უი ლამბო. აბა რო გცივა მე რა. მე კი მცივა, მაგრამ შენ მე აბა რამ წამომიყვანა და უნდა დავარიგო შენ. გაგართი. ამას არ მერადი ნეტა საიდან მოაქვს ვიცი თქვა. ხო, ახლა ხმელებს ყიდი აქ კაც დეზერტირებზია. მკიცრები, ფანერგები და მაგრამ ეს ახლა იქ იყო იმ ბაღში იყო რაღაცა და. ხო, აი ესენი. ზოგი ქია კარგად შენახულია. ბიჭო, წამალი ხო არ არის ამაზე გახმარ, რამე თუ ხეს არ. რა წამალი? აა, ხეს რო წამლავენ ესე წამ. რა წამლავენ შენ წამლავენ? ეგ აქ ეს ისე ხო არ დაგიწყო? დეკორატიული რაღაცა. შეიტანეთ ისე თუ გინდა ეგ. შიგნი მე ადგილი არ არის. ესე კიდევ სამი ხო ამის რაც თუ ორია. აჰა. ეს ერთი და ორი, მეორე ხო. ეს ერთი და ამის მერე ერთი. აჰა. ხო, ერთს მეშვები და ჯერ ძალიან მოტექული ვართ და გაგირები. ხო და ცოლ ღამე გავს შიგნით მეშვეობის ადგილი არის? არა, გავცილე. არა, ერთი ერთ მეშვეობს დავდეთ. ხო, ერთ მეშვეობს ვაყიდებ, კედელი. ხო, აქ ახლა გვერდზე რაღაცა ფიცრული გვაქვს, იმას რაღაცა არის შეწყობილი. საყოფაცხოვრებო ნივთები რა. დრუჟბა გვაქვს, რაღაცა მტრიდი აქ რომ მოქონდა. აჰა. ახ ხე იყო, აქ ხე წაიქცა ჩვენთან უკან იყო ხო და ქარი იყო რაღაცა და ხო, აი გაგდეიყრება. დავჭერი მერე. არ გაგმორიალდი ესე ისე და ხო. როგორც ის არის, სოფელში ცხოვრობენ, ისე ვცხოვრობ. ხო და დაგვიწყეს სოფლელები ხართო რა. იმიტომ რომ წინ აჯახ ის ცული გვაქვს, ხერხი გვაქვს, დრუჟბა გვაქვს. ხალხი, გოროტი ხალხი. მე კიდე კატები ყავს, აქ კატებია და ზოოპარკი გაქვს. თვითონ ახლა ისინი ბინაში ცხოვრობენ და ჩვენ ეს ახლა საბუფრედ მიაქვს ალბათ ხო ახლა ჩვენ არ გვეკრძალება ეს იმიტომ რომ კერძო სახლია და ბინაში არა არ შეიძლება დანთენა. ამერიკელთან მიმართ ეს. ამერიკელ საბურთალოში ცხოვრობს. დიდი სასახლეა. ჰა? იქ ბოლოს არ ჩავიდა და მოგცე მაგის ნაწილს ახლა. არა, მაგას იგი არ უნდა, მაგ ამას. მალე ჩამოკენილია დაიცი და ერთ რამოდენიმეს მოგცე. ო იმას ციტო ვარ. ხო. კარგად განებო. იმისა და შენ ახლა ყურდა გაღა. ჰა? ყურდა თუ გაქვს. ბოლოს ვარიანტი. ყურდა არა მაქვს. ბოლოსიანის არ გაქვს გაცვა. 200. აბა შენ შენ რა კიდე ყველა გაღიარე. ასიანები მაქვს მე. აუ. მაღაზიაში ექნება. გეტყვათ მაინც. ეგ ხურდა აღარ იმას უქნია. აჰა, ეს კიდე საჩუქრი. აი, აი. მადლობ, მადლობ, მრავლად დაისწარი. კარგად. აბა. იყოს მაგრამ იყო. ეს მუშოკი მეც იმდენ პატივი ესე არ არის ნამდვილად. არა. ამას მე რა უქნია? ნადირი ესე მაგ. ესა? არაფერი გვაქვს ლამ რომ მოვკითხოთ ამას რა. ესე? ხო, ეს ჩემი ბარბალობაა დღეს მრავალს დაისწარი. ხარ. ესე. სიცოცხლეში. ასიანები გაქვს ხო, შენ? 100, 200-ია. თუ ეს არა, 200 ლარიანი. 200-იანი. ქაღალდი 200. რა უქნა? ესე იგი რამდენი უნდა მიცე? 100 ხო? თუ რამდენი? თუ 150. იქ ფუძე მევაგენი სამაქ მე. 150. 50-იანი თუ გაქვთ ასიანს მოგცე. არ. ოი 50, არ იქნება. მიდი ნახე თუ გახია და ნახე. მე სად მაქვს აქ შენ ხაზი? მაშინ უნდა წავიდე იქ მაღაზიაში, უნდა იყიდო რამე, მაგრამ 200-იანი დიდი თანხა 100-იანი არ არის. ირაკლი, მე ეს ფული ჩემი ნახე და ვეღარ მევაგენებ, ვეღარ მაქვს. რა ვქნა რა სად უნდა წახვიდე? აჰა, ასიანებს მოგცე, მომეცი ასიანები. აა, ასიანს დამიშლის, ხო? ხო, მაშინ წავალ და ხო. გავიქცევი მაშინ. კი, იმას თავს გვიჭირე, ძირითადად. ლამ რო ქერტლი მაქვს მერე მე იმის ძმა. ნაზღი ფულით გადავიხდი. კარგი. წავალ აბა. კი, ხო, მაგას სულ აქვს, მაგაზე სულ ღამეს მუშაობენ. დილამდე და აბა კარგად იყავი, ღამეს დღეს. მადლობთ. ახლა იმ კაცთან უნდა მივიდა გავაღებიო. ხო. ჯერ არა. ხო, ჰა. შეწუხდა იქ კაცი წუხს. გვიანი არის. არც აგოქონეს ამ შოღრას მოუხადე რაღაც ეს არაფერი არ აქვს. ა? არაფერი. გავალაგებ. ხო, და რო წავა მერე ვნახე. ხო. მოიცა ჯერ არ გასვლა, რო გავა მერე. ხო. ისა ის გამიღე ის და გაუღე და ესა პეჩენიე. ხო. მიუკითხე რამეო ბებომ ასე მითხრა. კარგი, კარგი. ხო, გააღო კი, ხო. კარგი, კარგი. გაიწი, ქალო, გავიყინე, გადი. სიცივე არის კაცო, მაგრამ ახლა მთელი ღამე ხომ არ უნდა ველოდე? არ მინდა ვინმე. რა იყო საქმე გეჩქარება? ახლა ის გამიღეო და მიგე. არა, ისე ვიკითხე. დიდხანს არ მოგვიცავს ლოდინი. ცოტა უნდა ვიმუშაოთ და მერე არ დავაფრთხოთ ის ბიჭი. ნუ? თუ ტვინდება. ყველა ტვინდება. გაიჭირება კარგად არის ხო? უიმე ის მინდა ერთი მე უნდა. ჯანდაბა რა ეხს მიწყობ ქალო რა? აა გადმოვარდე შენი მარინადი და რაღაცა ჯანდაბა. ეს კიტრის მარინადი კი გაფუჭდება. უნდა იყოს შიგნით. შიგნით, მე რაც გაიჭი გამატარი ახლა გამატარე. რა მიყვარს? გამატარე შევხედო როგორ არის რამე. რა რა ახლა ეს რა მეჯე სად არის? ხო, კარგადაა შეშა. ერთი ამას წყალით რო ლამბრო, სიმონი თუ არის მან? აა, წყალი არა აქვს რა. აა? ხო.. ვინ არ მყავს ნახული თანამედროვე პირი. აი ეგ რა დაწერილია. ისტორია არის ეგ დაწერილი რა. ხო, აი ეხლა ეს პასუხი იყო ლაგრე მაგის გუშინ განცხადება პატარა და დღეს უკვე შეშა მოგიტანა. შემდგომ შევა. ხო შევიდა. კარგია ეს უფრო მშრალი შეშაა. ხო. ხო. მოდი ახლა შენ და ერთი მე ფეხზე დგომა და მართლაც ერთი ცოტა გავიარო, გამოვიარო. დავსმოთ რო ტერიტორიები. უსაფრთხო. აქეთ. არა, ვერავინ იმას იდამს, შეშა კარგად არ შენახული. ხო. გამლელი კაცო. მე მგონი ძაღლი რო ყავდა, რა ვიცი, გერმანული ნაგაზი. ნეტაო კაცო, მიცენ რამეო და თუ მოგცენო და მე ვუთხარ ეგ სასამართლოა ჩატარებული, უგუბებელყოფენ სასამართლო. ვინ ჩვენ? კონსტიტუცია არის, მე ვუთხარ დასრული არის. ამან, ნალაპარაკები იყვენ ამას. და იქ რაფერ უნდა მომცენ, ვუთხარ სასამართლო. რა მოცემა კი არა, მე ვუთხარ სასამართლოა. მე არ დავდოებ ამას, მაგი ჩემი საქმე ის რო ვთქვა. ეს მე ვუთხარი მარჯვე ერთობერობაში გვაქვს რა. რა უნდა დატო, ვინ იმას, აბა მაგინდაო უკლება. რა მინდა მე ჩემს მდომებაზეა მაგე. არ ვიცი რომელი ასე მithვა, ერთი დაგიყვანითო რა. უიმე აფერისტია ლამრო და ის დაიბრა და კალა ისაო, კალაძეო, ეგე რომ მოგიწყოთო შეხვედრა, რა მომიწყო? მაგან კი არ მომიწყო და მომიწყო ჩემმა იმან. თავი ერთი ახლა. პროკურატურაშია მთელი ისი მასალები. კალაძე კი არა, ვინ არ გაიგებდა, ვინ არ გაიგო ის ამბავი. მთელი მთავრობა ეს გუნდი გადვალ გაგანა კიდე გაგდე გარეთ. იყოს. გაგდე გარეთ. იმიტომ უთხარი ამას, მე ყველა მყავს, მე ვუთხარი ნახულით. გაგდე გარეთ ეს ჩხუბობს მაინც. რა ვიცი, იყოს ეს რა. გამოდი, გამოდი გარეთ, გამოდი. გადი გარეთ. ისე მიჩერებია იმას. რომელი ეს დედოკატა არის? დედოკატა, გადი, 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 გადი. დედო, მე ის მეგონა თიელა კაროჩე, სიმონ კაროჩე მაგ არის. რა მეიპარა. უიმე. მაღლა არის ლავრო თედგულა და თბება ტრუბაზეა. ტრუბაზეა კაცო თედგულა. ტრუბაზეა თქო, ტრუბაზე. ბოლი კარგად հասდის მაღლა. იქით არ მიდის, აქეთ არ მიდის. კარგია. სიცივეა. სიმონ, მოიგე რაო სიმონო? მოიგე, წინა, მიდი პულს გამიტანე სიმონს. სიმონას მივევიანი არის. ხო. იყვერა, მიმაჩნევია. ესე იგი ახლა გვაცალე განდი მოვა სიმონ და ჭა. მოვა. პული მეიტანე. და ჩაიღობოს ესე და მაგეს მოვიშორებ. აბა ჩაიღობება ესე ჩასწორებ. მე ლამრო რატო გავაკეთე? რატოა ეს იცი? ეს არის კარგად გაკეთებული. აი ის რომ არის შეკვეცილი როა ნახაზი, იმიტომ რომ მე მაგენით დანახვა არ მინდა. ახლოში რაც მინდა მე მაგ ხალხი. რომელმაც გაგვლანძღა და რა ვიცი რა ათქვეს, რას არ ლაპარაკობენ მე უთხარ სოფლელები, მათხოვრები და რას არ ამბობენ. მაგ ხალხი როგორ შეიძლება მაგ ხალხთან საერთოდ ურთიერთობა. ეს გურამი კიდე მიიჩვია, კაცო, კიდე მიიჩვია ეს გურამი. არ მინდა მაგ ბინის ხალხი ლამრო მე. მე ბინაში არ ვცხოვრობ. მიტუ არი ახლა ამ კაცს დაუწყეს რაღაცეები. ამ გურამას ნუ ღებულობ სახლში, გითხარი, არ მინდა მაგ კორპუსის ხალხი. მაინც ადგება და მომიყვანს აქ, შემომიყვანს შინ. რა გააწყალე გულ, რაც მინდა ეს ბინის ხალხი. არ გინდა ლამროს სარგებლობენ მაგითი და მაგითი ამას ასაღებენ ვითომ ეს ბინისია. და გვიზვრებიან რა. მის მამეცი ისე. მაცადი ახლა. ხან აქედან და ხან იქედან. რაც მინდა მაგ ხალხი ქალო, თქვენ ძრომიანა ხალხი. და უფრო დაგვაჯდებიან, შეალაგა იმან გურამამ რაღაცეები შიგნი და შეაწყო შიგნი რაღაცეები. და მომოვიყვანე გამსუფთავებელი აჩვენა ამან თიალა. გეუნები მოვერიდოთ მაგ ბინის ხალხს, გითხარი. არ გვინდა ეგ ხალხი, აი ჩვენი მტერი. ახლა რო დაინახეს რომ გამგეობამ შეშა მოგიტანა მერია. მერიის სამსახური, ანუ მოგეზგუნტა. შენ კიდევ იზგუნტა მაგ ხალხს, არ გინდა ლამრო, პრობლემებს ნუ ვიქმნით. ეგენი არიან ჩვენი მტრები. არც ერთი არ ვარ მაგ ბინაში, ყველა აგენტები არიან. და საზღრები არიან, შეგვიკლეს ხელში. რად გინდა? ყველა თავის თავს უფრთხილდება, თავის ცხოვრება აქვს ყველას. კიდე ადგა და კიდე დაპატიჟა აქ. ნუ ხედა რა გააკეთა ახლა და რეებს აკეთებენ და რეებს ჩადიან. არ გინდა. რა ვქნა, ვერ გასწავლე ვერა. შენ მოყავს გურამი, შენ იმას მე კი არ მაშვები შენ. ან დგარ ხარ მოგიყვანია შენ ის. არ გინდა ლამრო, არ გვინდა მაგ ბინის ხალხთან ლამრო. არ გვინდა, აქ მიდის ახლა ისა ფსიქოლოგიური ომი მიდის, გაიგე, ჰიბრიდული ომი ქვია ამას. კართაბანდები. პური მამე, რა. მიდი და აიღე პური, კაცო, მომშორდი აქედან. ღებულობს ამ ხალხს, კაცო, ამ ბინის ხალხს. ზემოქმედებენ ჩვენზე და ამდენი ტვინი შენ არა გაქვს. ზემოქმედებას აკეთებენ, ლამრო, ზემოქმედებას. გაიგე, ახლა ადგება და მოჰპარავს იმ შეშას კიდე, შეიძლება მოჰპაროს. ფრთხილად უნდა იყო, ფრთხილად. ვერ მომიშორე, კაცო, ეს ხალხი ვერ იმავსქენი რა. ისიც ლამრო ფიქრობთ, ესე იგი მჭირდებით ჩვენ, ბინის ხალხი. ბიჭო გეუბნები, არ დაგანებებ ცავს ლამრო, არ დაგანებებ, მაგრამ რომ მუჭურებებს ჩავიჭირებ, ერევიან შენ საქმეში ვეღარა, მარინა მივიდა ეგერ მერთან და ისაო, ჩემს ელაპარაკებოდა, იქნება მიცეთ და იქნება და მეცოდება და სასამართლო აქ ჩატარებული ვითომ ის არის ახლა. ვინ შემიცოდა, რა შემიცოდა, გადავსებულია საჩივრები ჩემიკრა მაგ ხალხმა, მაგ ოჯახმა, მაგ რუსტიაშვილებმა განსაკუთრებულად. ხუთი ოჯახი არის, რომელმაც შეგვიკლა ხელში, კაცო, შეგვიკლა ხელში, არ დაგვანებეს თავი ამ მიწაზე. თაღლითები. რა შემიფარა რა? და ის კიდე ზურაბაშვილი რო იძახის ისაო, გამოსახლება რო გამომასახლებდა, მე ვთქვა ამ ბიჭო ლაპარაკი ახლა. აქ კი არ ვიქნებოდი, მე ვთქვა 12 წელი ხდება ახლაც ხო. გამოგასახლებდა და აქ ვერც იქნებოდი 10 წელიწადი 2017 წელს უნდა და შენი გამოსახლება 2019 წელს. 2019 წელს იყო რამდენი წელი? 6 წელი იყავი, მეექვსე წელი იყავი, რომ გამოგდება უნდოდა. აქ ვერ იქნებოდი 10 წელი და ვერც 12, იმ მფლობელობის 10 წელი. კი ვერ იქნებოდი. სასამართლოს დამსახურებით არის ის სამოქალაქო დამალა თუ რაღაც არის, ის სასამართლო იყო. მერიამ გამოსცა, მე ვთქვა კონსტიტუციის 82 მუხლის სასამართლოს აქტები იმ 2017 წელზე. და არა იმასავით ზურაბაშვილით ის რა იყო, რა სასამართლო. და იმან კიდე პატრულმა, ამან ხატიაშვილის პატრულმა კიდე ეს პოლიციელები რო არის. ისაო, ესეო ეს წერილიო, ხო, ერთი წერილია, ის ერთი წერილია, ზუსტად ერთია, საკუთრება რო უჭირავს ადამიანს. და საბუთია ისი, იმაზეა მთელი ამბავი. საკუთრება არის ერთი ფურცელი, მეორე ფურცელი არაფერში არ ითვლება. მაგრამ საბუთია ის ლამრო, მე უთხარი, შარშან უთხარი იმას, გიორგი ხევსურიანი რო იყო, მუნიციპალური ინსპექციის დიდუბის ინსპექციის უფროსი, მე უთხარი იმას. კაცო, ხალხი გიჩივიან, ჯერ იძახო და ნუ უყურებ მაგ ხალხსო. და მერე ისო გიჩივიანო 199, მე ვარ 197 ას მიმდებარეთ მე ვუთხარ, რაც უნდათ ის უქნიათ, უჩივრიათ, მერე ადექი მე ვუთხარი და საბუთი აჩვენე, ეს ერთი საბუთი, როგორც საკუთრება არის, მე ვუთხარი კონსტიტუციით 21 მუხლი, ისეა ეს 82 მუხლი. იურიდიული დოკუმენტი ეს მე ვუთხარი, ეს წერილი. და ეჩვენები მიაფარებია ცხვიმპირისთვის. მიაფარე მე ვუთხარი და აჩვენე თქო, ასე არის წესი და კანონი. თუ არ კიდევ თუ ხო არის დანაშაულს ჩადიან და ასეთ რაღაცას დევნას ახორციელებენ და ხალხს ხალხთან ჭორაობენ ჩვენზე. ეს არის უკვე პროკურატურაში. პასუხი იქ უნდა აგონ. რა შუაში აქ საკუთრება არის და ის არის და ეს არის. ორი ფორმა არის. მაქვს ის ფორმა და ვსიო, მომცა სახელმწიფო ვისია მე მაგენის არის, მაგენის ფარდში ვარ. მივიდა იქ და ატყუებს იმას მერის მოადგილეს ატყუებს და შევიფარეთ საწოდავები და ვეცოდები ვითომ ვინ არის კაცო ეს ხალხი რა ხალხი არის? ეს არის პოლიციის ბრალი. ის საზიზღარი პოლიციის ბრალი. ადგილობრივ ფულს რო იღებენ, იმათი ბრალია და იქ კრიმინალური რო იზგუნტება იქ რო ზის, იმათი საქმეა მაგ. რო არიან მოძგუნტულები და იმალებიან და ქალბატონო ლამარა გელაპარაკე, იმათი ბრალი, ეს რაც ხდება აქ ამ უბანში. ერთი მიდი და შეეხე ერთი ლამ რო მიდი ერთი ბოსტანს არ აქვს რეგისტრირებული, კიდევ სხვა სარგებლობაშია, ყველა საკუთრებაში არ. მიდი და შეეხე ბალკონი იმ მხრე წამოყოთებულია, საკუთრებაში კი არ არის. და მიდი და შეეხე ერთი და რამე დაუწყე. რას გიზამს ნეტა იცოდე? ეს რა არის, კაცო, რა არის ესე, მე არ ვიცი. რა ჩვენზე არიან ესენი? ამას ამბიცდებს უთხარი, სულ ნაციონალები არიან მე ვუთხარი სტრუქტურებში. რა ვიცი, დავფერთხავთ ახლა და 2025 წლიდან ნუ აღარ უნდა იყონო თუ რა ვიცი. შევაო ცვლილებაო და ეს ნაციონალებიო, ეს წინა ხელისუფლების ხალხი აღარ იქნება თანამდებობებზეო. ამ ზურაბაშვილზე რო უთხარი კალაძეს რაღაცა უკვე რაღაც შევატყვე რომ რაღაცეები იმაქნა. რაღაცები გაახსენდა თუ რაღაცა იცის მაგან რაღაცეები ხო იცის. ხო თავისთავად აბა რომ ის ზურაბაშვილი მოსაწონი ფიგურა რო არ არის. ხო ვიციო რაღაცა ისე თქვა რომ აქ ახლა ინფორმაცია. ყველა ხო არ არის იქა ოხე და მამაძაღლი. ხო, მაგრამ არიან ხალხი, რომელიც მაგრამ უმეტესობა სამწუხაროდ დაგიდეკავენ უკვე ორშაბათს დარეკეს, არ დარეკეს. მაგრამ განცხადება ხო კარგად შევიდა. იფიქრენ ახლა ხო დაველოდებოდი დარეკვას. მე ძალიან კარგად ვიცი მე მაგ სტრუქტურა და მაგ ყველაფერი. ვინ დარეკავს, უპატრონობა არის ქვეყანაში. შეშაძე კიდე ნინო იძახოთ ასე ვინ მოგიტანს ახლა ალბათ ნახა მერმა და უცფათ იმასქნა. მაგრამ მეორე დღეს შეშა აფრინა. ხელად გამოგზავნა, თქვა მგონი იმან კალაძემ. ხელად მოხდა ყველაფერი. ვისი არის თან საქმე, რომ არაფერს კი არა ხალხს ვატელ და პასუხები არ მიდის იქა და არაფერი არ არის. არა. შენ ვეღარ მოგზავნა. ხო. რათ უნდა ქალო ადმინისტრაცია ნახავენ ყველაფერს. ადმინისტრაციამ არ დავწერეთ, კაცო წერიან ცხადებაში. მე გულედანი არასდროს არ არის მაგის. ე ქალო გულედანი მე მგონი ასე ვიცი არ არის იურიდიულ დარგში, ეს არის მოადგილე იურიდიულში, ინფრასტრუქტურაში ელოშვილი იყო თავი რომ მოაკლევი. გულედანი არ ვიცი, მე მგონი გულედანი იმის მაგივრად არის მე მგონი. ელოშვილი იყო ინფრასტრუქტურაში. რა ვიცი, ლამ რო ეს იურიდიულ დარგშია ბენდელიანი და ეს ყავდა. ხო, მიტო თქვა რისი გეშინია მერე და კი არ მეშინია და აღარ შემია მაწვალებს ეს ხალხი კაცო. თუ არა, შიში რა შუაში. ხო, იმ ქალბატონებმა ხო სასამართლო რო უხსენე, იმიტომ რომ მოადგილემ იურიდიულ დარგში არის ისი რა. სასამართლო რო უხსენე და იურიდიული მხარე უკვე მერე კი იმას დამიწყეს მერე ლაპარაკი. ამან მივიდა და მარინემ და დაუწყო ლაქუცი. იწვევს ხორხის კიბოს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. ეგერე არ მაქვო, მეო ეთერასთან კავშირიო, ისე ხო ეთერასთან ქონდა შენ ეთერასთან კი არა საბუთი არის მაგისი. კაი ახლა იქა რო არის დაწერილი ნომრით და ამით პოლიციის. გაფრთხილებულიაო დავით როსიაშვილი, მარინე როსიაშვილიო და ეთერ გაიჯაურიო. არ მომაყენო შეურაცხყოფაო ლამარა ფოფხაძეს ასე წერია. აბა 2017-ს როცა სასამართლო ახალი დამთავრებული იყო. სამოქალაქო სასამართლო. მღევალი. უზენაესი, საქართველოს უზენაესი სასამართლოს კანონით შესული გადაწყვეტილება, რომ როლებში კევინ პოლაკი. იმის შემდეგ 29 სექტემბრის 2017 წლის 29 სექტემბრის წერილია. ჯონათან ძველი თბილისის მეხუთე სამართლოს პოლიციის. მარშალ ალმანი. მიშელ ჰორნი. იმან რა მიშველებს მე იგადამება ეს. აბა ვინ ეს არ დამოხსნე შენ მაინც არ იხსნე. ესე იდიდებენ თავს. რა მართლა? აი ეს ეგ რა თქვა კიდე კაი ვერ შეგიძლია ვერ.